საქართველოს ბიზნეს ასოციაცია BHG ახალგაზრდების დასაქმების ფარგლებში უფროს კლასელებს უმასპინძლობს შეხვედრის მთავარ თემას პროფესიული არჩევანი წარმოადგენდა და ამ უნივერსიტეტზე ბიზნეს ასოციაციის წევრი კომპანიების წარმომადგენლებმა მოზარდებს პროფესიების ძალიან საინტერესო ასპექტები გააცნეს და მათ მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხეს. გარდა ამისა, ორგანიზატორებმა ახალგაზრდებს იმ პროფესიების პერსპექტივებზეც გაუზიარეს მოსაზრებები, რომელიც ამ დროისთვის ქვეყანაში ნაკლებად პოპულარულია. Проекти BHG ახალგაზრდების დასაქმებისათვის USAID ეკონომიკური მართლობის პროგრამის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება და შეხვედრის ორგანიზებაში მცხადია ჩართული იყო USAID-ის სამოქალაქო განათლების პროგრამა და მისი პარტნიორები. ჩვენ გვეყოლება ის ახალგაზრდები და ეს ადამიანები, რომლებსაც თავის დროზე აირჩიეს ის სპეციალობები, რომელიც დღეს შეიძლება არ არის ისეთ ეგრეთ წოდებულ მეინსტრიმში როგორც სხვა სპეციალობები, მაგრამ ეს ადამიანები დღეს კომპანიებში დასაქმებულები არიან და ეს არის შეხვედრა, მათი გამოცდილების გაზიარება, მათ უშუალოდ მიწოდება ინფორმაციის, რომ ხალხმა არ არის აუცილებელი მაინდამაინც ბიზნეს ადმინისტრება, არის სხვა სპეციალობები, რომელმაც შეიძლება თქვენ სამუშაო ადგილი და შემოსავალი ცხოვრების აუცილებელი შემოსავალი მოგცეთ. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში USAID-ის მიზანი არის, რომ ქვეყანაში მოახდინოს მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნის ახალისება და ვფიქრობთ, რომ აი ამ ტიპის ურთიერთობით ერთის მხრივ მომავალთაობას ვაძლევთ საშუალებას, რომ დაინახოს ის ახალი პოზიციები თუ პროფესიები, რომელიც გაჩნდა ქვეყანაში, ხოლო მეორეს ბიზნესს დაეხმაროს სამ კადრის პოვნაში. ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობთ სხვადასხვა USAID-ის პროგრამებთან და ბიზნეს ასოციაციასთან, რათა მოხდეს ასეთ ბაზარზე მოთხოვნადი პროფესიების წინ წამოწევა და უფრო მეტად გამოყენება ახალგაზრდების მიერ.